სამშენებლო სექტორი ხელისუფლების მიერ შეთავაზებულ დახმარებას ვერ იყინებს და სახელმწიფო პროგრამაში ვერ ერთვება. ამის შესახებ ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციაში აცხადებენ, საუბარია გასული წლის 31 მარტიდან ამოქმედებულ მთავრობის განკარგულებაზე, რომლითაც ხელისუფლება ტენდერებში გამარჯვებულ კომპანიებს, რომლებიც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მუშაობენ, ხელშეკრულების ღირებულების 10-20%-ით გაზრდას თავაზობს. დამატებითი თანხა კომპანიებს სამშენებლო მასალებზე გაზრდილი ღირებულების საკომპენსაციო ჭირდებათ, ფასები კი პანდემიის გამო მნიშვნელოვნად შეიცვალა. ზოგიერთ შემთხვევაში 20%-ზე მეტითაც კი, თუმცა სამშენებლო კომპანიები სახელმწიფო დახმარებას ვერ იღებენ. მიზეზებზე საუბარს სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. ანა საბახტარაშვილი, ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის დირექტორი, გვერდდება. დილამშვიდობის, ანა, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან. პირველ რიგში დავიწყოთ ამ განკარგულებით და ამ შეთავაზებით, რომელიც ამოქმედა, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ბიზნესი ვერ იყენებს. რა არის ამ შემთხვევაში მთავარი პრობლემა, რატომ ვერ ხდება ამის აღსრულება? ეს ფორმულირებას ესე გავაკეთებდი, ჯერჯერობით ვერ გამოიყენა, იმიტომ რომ ფაქტობრივად 31 მარტის განკარგულების დანართი გამოქვეყნდა, გამოიცა 3 დეკემბერს, ანუ ეს პერიოდი ფაქტობრივად კომპანიები ვერ მიმართავდნენ სამინისტროს, იმიტომ რომ არ არსებობდა ფორმულა, რომლის მიხედვითაც უნდა დაანგარიშებულიყო გადახარჯვა. 3 დეკემბრიდან ფაქტობრივად ცოტათი დაბნეულ მდგომარეობაში არის ეს სექტორი, ეხლაც კი, იმიტომ რომ რეალურად პირველი ასე თქვა დაკმაყოფილებული განაცხადის მოლოდინში არის ყველა. სამწუხაროდ ზოგადად პოზიტიური მოლოდინებით არ გამოირჩევა ბიზნეს სექტორი საქართველოში და ამ შემთხვევაში ძელოდებიან რომელიმე კომპანიას დაუკმაყოფილდეს და ჩვენ ძალიან ასე თქვა დიდი იმედი გვაქვს, რომ პრობლემა არ შეიქმნება პირველივე და თუნდაც ნებისმიერ განაცხადზე სამინისტროს მხრიდან და ზუსტად ისეთი პროცესით წავა ეს ანაზღაურება, როგორც არის განკარგულებაში, ანუ როგორც კი წარედგინება ტოპ 10 აუდიტორული კომპანიის ან სამხარეულის დასკვნა, ანაზღაურება უმალვე მოყვება. რამდენად გაზრდილია ხარჯები ზოგადად იმ ღირებულების პროექტების დღევანდელ ვითარებაში, როცა თქვა ლარის კურსიც გაუფასურებულია და ასე შემდეგ და ბევრი პროდუქტის იმპორტი გვიწევს, რა არის? უნებრივია, ისე არც მიიღებდნენ ამ განკარგულებას რეალურად, მხოლოდ მასალის ხარჯი ნამდვილად გაიზარდა დაახლოებით პროექტს გაშნია უნებრივია და მასალებს, რომელთაც არის დატვირთული უფრო მეტად და ვისაიდან აქვს იმპორტი, თუმცა საბოლოო ჯამში 20-30%-ით გარკვეულ პროექტებში გაიზარდა ხარჯები. თუმცა ეს არ შეეხო მხოლოდ მასალას და ამ შემთხვევაში თუნდაც ადამიან რესურსი, მანქანა მექანიზმები, ამის დანახარჯიც გაიზარდა და ყველაფერთან ერთად, რა თქმა უნდა, გაიზარდა ზედნადები ხარჯი, რომელშიც შედის შრომის უსაფრთხოების დანახარჯი, იმიტომ რომ 2018 წლიდან სტაბილურად იმატებს მოთხოვნები და სტანდარტები, როგორც ანექსი დირექტორმა ისაუბრისას ამბობთ, რომ ეს კიდე პრობლემა იყო, ხო არ შეიცვალა ამ მიმართულებით ხომ არ მოხდა? იცით რა, იმის ნაცვლად რომ ასე ვთქვათ, რაღაცა შემსუბუქებულიყო, ახლა კოვიდის პერიოდში ყველას, ხო, მარტო სამშენებლოს არა, ყველა სექტორს დაემატა ვირუსის პრევენციასთან დაკავშირებული ღონისძიებების დაფინანსება დამატებით ნახათ. ბუნებრივია სამშენებლო სექტორსაც, ჩვენ ფაქტიურად თითქმის 2 წელია, ანუ 2018 წლის შემდეგ საუბრობთ იმაზე, რომ ზედნადები ხარჯში თუ შედის შრომის უსაფრთხოება, ეს ზედნადები ხარჯი არ უნდა იყოს 2012-13 წლების დაანგარიშებით დღეს მოცემული და მაშინ იყო ეს 10%. დღეს უკვე შრომის უსაფრთხოების ხარჯი ამაში უნდა იქნეს ასახული და კიდევ ერთხელ გავაჟღერებ ამ მოთხოვნას, იმიტომ რომ ამის გარეშე ბუნებრივია სტანდარტის შესრულებაზე ვერ გვექნება პრეტენზია და ყოველთვის იქნება იმის რისკი, რომ არაკეთილ სინდისერ სამშენებლო იქნება ეს, თუ სამშენებლო, რომელიც უბრალოდ გამოვა მდგომარეობაში, ეკონომიკას გააკეთებს სწორედ შრომის უსაფრთხოების ხარჯზე. კი ბატონო, და ამის მძიმე შედეგებიც არაერთი გვინახავს და იმედი ამას მიექცევა ყურადღება. და როგორ შესრულდა, როგორ დასრულდა 2020 წელი, რამდენად გეგმის მიხედვით მოხდა პროექტების დასრულება და დასაქმებულების რაოდენობის შენარჩუნება რამდენად შეწყვა ამ სექტორმა ინფრასტრუქტურული? მიუხედავად იმისა, რომ ეს სირთულები იყო და დამატებით, ანუ ფინანსურ სირთულებთან ერთად საოპერაციო გარკვეული შეფერხებებიც კომპანიებს დაემატათ, მინდა ვთქვა, რომ ანუ მობილიზება იყო სექტორის მართლა უნიკალური და ფაქტიურად შესრულების თვალსაზრისით სექტორმა ძალიან მაღალი ნიშნული, ან მაღალ ნიშნულს მიაღწია, რაც შეეხება დასაქმებულების მიმართულებით. ფაქტიურად ყველაზე ალბათ ნაკლებად იგრძნობოდა დასაქმებულთა რაოდენობის შემცირება სამშენებლო სექტორში, გარკვეული ოპტიმიზაციები ალბათ აქაც მოხდა უფრო ადმინისტრაციული სტაფის ხარჯზე, თუმცა რა თქმა უნდა მუშახელი კიდევ უფრო მოთხოვნაშია, იმიტომ რომ აქაც იყო სირთულეები, როდესაც каранტინში გადიოდნენ, იზოლაციაში გადიოდნენ თანამშრომლები და ფაქტიურად აი ამ ვირუს ამ პანდემიურმა მდგომარეობამაც განაპირობა, რომ არათუ გაიაფთა მუშახელი, კიდევ უფრო გაძვერდა.
ფასები, ანუ Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. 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 Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.